გარემოვაჭრე ვარ და ამ სიმბოლური აქციით და სოლიდარობის აქტით მინდა უთხრა ივანიშვილის რეჟიმს, რომ გარემოვაჭრობა კრიმინალი არ არის და სამწუხაროდ მესამე ხელისუფლება ვერ მივახციე იმას, რომ ვერ მივაღებინე კანონპროექტი, რომლის ავტორი ვარ 2009 წელს მომზადებულ კანონპროექტზე ლაპარაკი, რომლის მიხედვითაც ცენტრალურ დონეზე სახელმწიფო უნდა დაარეგულიროს გარემოვაჭრობის საკითხი, კი არ უნდა აგრძელოს იგი, არამედ მისცეს მას ცივილიზებული ფორმა, რომ მოგვარებული იყოს ის თანამდებობრივი საკითხები, რომელიც ეხება სანიტარიას, იერსახეს, ადამიანების გადაადგილებას და გარემოვაჭრეებს მისცეს საშუალება იმუშაონ კანონიერ საფუძველზე და არ იყვნენ მუდმივად ხელისუფლების კეთილ თუ ბოროტებაზე დამოკიდებული საარჩევნო თუ არასაარჩევნო პერიოდში. მე მინდა გითხრათ, რომ გორს გააჩნია გარემოვაჭრობის წესები, განსხვავებით თბილისისგან, ის კიდევ უფრო სამართლებრივ ვითარებაშია, მაგრამ ამ წესებს არ აღწელებენ რატომღაც გურამიშვილის გამზდე. ჩვენ მოუწოდებთ მუდმივად ჩვეულებაში ყოფ მერს ხინჩაგაშვილს, რომ ჩატაროს გურამიშვილის გამზირის წესებში და ამ წესებით მიცეს საშუალება ადამიანებმა ოჯახებში და არჩინონ და არ განდენონ ისინი. ხოლო ხელისუფლებას მოუწოდებ, რომ მიიღოს კანონპროექტი ჩემი 13 წელს მაინც, რომლითაც გარემოვაჭრეებს ეძლევა საშუალება, როგორც ევროპაში განახორციელონ ეს საქმიანობა კანონიერ და მისაღებ ფორმებში.